გადაცემაში ჩაგვართვება საქართველოს საპატრიარქოს ჩოხოსანთა საზოგადოების თავმჯდომარის მოადგილე ბატონი ზვია ცეხნიაშვილი. ბატონო ზვია, დილემშტობისა. მშვიდობა არ მოგიშალო, დღეს. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში, როგორც ხედავ, ბრძანდებით უკვე ქაშუეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძართან. კი, კი, უკვე დიდი ხანია აქავართ, აქ არიან პატრიარქი ჩოხოსნები ყველა რეგიონიდან, ძველი საქართველოდან. განწყობაა, რომ გვითხრათ, თქვენ დიდი ხნის წინ დაიწყეთ მომზადება დღევანდელი დღისთვის, ჩვენ თვალყურს ვადევნებდით თქვენს გვერდზე ვიდეოებს და ასე შემდეგ, და აი რას გვეტყვით ახლა, რა განწყობაა, რამდენი ხალხი მოვიდა და კიდევ ვისელოდებით? განწყობა ასეთია, ჩვენ ვართ ჩვენი სრულკურთხეული წინაპრების თავმომავლები, ეს არის მიდანების სამშობლო ჩვენი საქართველო. და ყველას განწყობა ისეთი, რომ აი ვიდგეთ ბოლომდე, არანაირი გარყვნილების, რაღაც მარშები და უბედურობები ჩვენ არ გვჭირდება. მამები მობრძანდებიან, მეუფეები მობრძანდებიან, პარაკლისი იქნება გადახდით, დაუდგებით თავიდან ბოლომდე. ვერავინ აქ ვერ ჩაერთვის, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ერის მასხრა დაგდება, დაცინვა და ზედგადავლა და არ ვაპირებ, მით უმეტეს ჩვენი შვილების მომავალი ბედი წყდება დღეს და აქ არიან ბავშვები. თქვენ რომ ნახოთ, მრავალშვილიანი დედები არიან გამოსული და ყველა ბავშვებიც აქ არიან და ამიტომ ბოლომდე ვგევარ და ვიცავ. ჩვენ შვიდობიანად დიახ, და შემდეგ კითხავთ. შვიდობიანად ყველაფერი ლოცვით, სიყვარულით, მაგრამ ვერავის ვერ მივცემთ იმის უფლებას, რომ თავს მოგვაყვიონ გარყვნილი ცხოვრების წესი. ესეთია ჩვენი პოზიცია და ხალხის განწყობა. დიახ. ბატონო ზვია, გუშინ გავრცელდა ასევე ჩოხოსანთა საზოგადოების ბავშვთა საინიციატივო ჯგუფის განცხადება და ითქვა იქ, რომ 5 საათზე ბავშვები გამოდიან რუსთაველის გამზირზე, ქაშუეთის ტაძართან შეიკრიბებიან, რათა დაესწრონ პარაკლის და ასევე პროტესტი გამოხატონ იმ თავსმოხვეული ჩვენთვის მიუღებელი უზნეო ცხოვრების წესის მიმართ, რომლის პროპაგანდაც ესე საჯაროდ ხდება და უნდათ რომ უბრალოდ მოხდეს. და ის საინტერესო აი ამ კუთხითაც რომ გვითხრათ, თქვენ როგორც ბრძანეთ, უკვე არიან ბავშვები, ხო, აქციაზე? უკვე არიან მოსულები და კიდე ბევრი გამოა, ერთადერთი მარტივი მიზეზის გამო. ამათ რო გონიათ, რომ ბავშვებში კარტონის სული აღარ არსებობდა, ყველა თავისი გარყვნილებისკენ წაიყვანეს, ძალიან ცდებიან რა. საქართველოში იზრდებიან ალგეთის ლეკვები, კიდევ ბევრი წამოა ეგეთი და დადგებიან ბოლომდე თავის სამშობლოს გვერდით. მათ იმაცია დიდებზე კარგად ესმით, რა ხდება დღეს საქართველოში და მათ აქვს თავიანთი უფლებები, სხვათა შორის ევროპის ბავშვთა უფლებების კოდექსში ზუსტად არის გაწერილი მათი უფლებები და სწორედ ეს ირღვევა. ეგ ბავშვები არავის არ ახსოვს. ჩვენ შვილებს ეგენი არ ზრუნავენ და არც იფიქრებენ. მაგათ მარტო გარყვნა და ამოგდება უნდაც ჩვენი მომავალი თაობის და აი მშობლებიც აქ არიან, ყველანი აქ ვარ და ეხლა ნახოს მტერმას და მოყვარემაც როგორ ვიცავთ ჩვენ ქართველები ჩვენი შვილების მომავალს. დიახ, ბატონო ზვია, ასეთი მოსაზრება არის, ეხ ზოგს აქვს, რომ აი შეიძლება მათთვისაც მიუღებელია, შეიძლება კი რა და მათთვისაც მიუღებელია ცხოვრების წესი, თუმცა ამბობენ, რომ აი გაიარონ რა მოხდა, რა დაშავდება ამით. აი ამაზე თქვენ რა პასუხი აქვთ და მე გეტყვით, რა დაშავდება, ჩემო ძვირფასებო, ესენ იყო შეფარულად არიან ვითომ ფესტივალის სამომფარებლები, ვითომ რაღაც უწყინარ მუსიკას, თავიდან ესე არ დაეწეს, აი ოღონ მიგვიღეთ, გვაპატიეთ, ეგეთები ვართ, მადაჭამაში მოუვიდა თუ არა. ვინ წარმოიდგენდა 10 წლის წინ, რომ ესე ნეგატივ გარყვნილქმედებენ და ჩვენ წმიდანებს თავზე დაამხობდნენ თავიანთი ბინდურებს, ხო, თავიანთი ჭკუით. ესე თუ გაგრძელდა, ესენი სახლებში მოგუკაკუნებენ და გამოგვათრევენ სახლებიდან, იმიტომ რომ ვისაც მაგათი მანიფესტი არ წაკითხული, ხო? ყველას გეცოდინებათ, რომ მაგათი საბოლოო მიზანი ისე მარტო თვითონ იყვნენ დედამიწის ზურგზე და ჩვენ ახლა უკაცრავად ღვთისმშობლის წინხვედრი ქვეყნის შვილები ვართ. ჩვენა ვართ ჩვენი ძვირფასი წინაპრების თავმომავლები. ისინი იყვნენ, ისინი გლებს ეომებოდნენ, ლომები იყვნენ და აი ნარდილომები ისინი იყვნენ, ამათ რო დაიყვნენ. არანაირი ჩავლა, არანაირი დათმობა მაგათთან, მაგათ დათმობა იციია, ეგენი არ დაგინდობენ. თავიანთი მიზნების გამო და ამიტომ ჩვენც ვდგევართ და შევთხოვთ ჩვენ წმინდანებს და ყველანი ჩვენთან იქნებიან. ზეციურ ვიციერი საქართველო და იმასაც ვნახავთ, ვინ გაიმართა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზვია, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. ჩვენ რა თქმა უნდა დიდი იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი დღეს მშვიდობიანად ჩაივლის და კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ ვემიჯნებით ყოველგვარ ძალადობას, ყოველგვარ აგრესიას, თუმცა ის, რასაც გვთავაზობენ, რომ ჩვენ ნორმად წარმოვაჩინოთ და რაც უმრავლესობისთვის, მათ შორის განურჩევლად აღმსარებლობისა, საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობისთვის არის სრულიად მიუღებელი, რა თქმა უნდა ამას არ დავუშვებთ და პროტესტი ამასთან დაკავშირებით იქნება და ამას ნახავს მთელი მსოფლიო დღეს. რუსთაველის გამზირზე. მაქვს ნახევარი წუთი, რომ მე დავამატო რაღაც. ძანეთ, დიახ, რა თქმა უნდა. ანუ ჩვენ რო გვეძახიან მოძალადეებს,
ისტორიულად საქართველოსი არავის რო არ გვიძალადია, მაგათ ხო არიციან ჩვენი ისტორია. ჩვენთან რო ვეფხი და მოყმე იწერებოდა, სადაც შვილკვდარი დედა თავისი შვილის კვლელის დედასთან მიდის სამძიმრის სათქმელად, ამ დროს ევროპაში ინკვიზიციის საბაბით ასეულობით ათას ადამიანს პორცონზე წავდნენ. ცოტა გაატოკონ წინ და ისწავლონ ჩვენთან ტოლერანტობა ნაღდი რა. აი ეგ მინდა გაიგოს ყველა უცხოელმა, დღეს რო თითის ქნევით გველაპარაკებია. აი ეგ მინდოდა მე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზვიად. გაიხარი. შევახსენებ მაყურებელს, გადაცემაში გვერდებოდა საქართველოს საპატრიარქოს ჩოხოსანთა საზოგადოების თავმჯდომარის მოადგილე ბატონი ზვიად სეხნიაშვილი.